მე შენი სული შემიყვარდა სხეულზე მეტად შენ სხელებს კოცნა შეუყვარდათ სითბოზე უფრო და სანამ გულით ამ სიტყვების წარმოთქმას უბედავ მოდი და შენში შემინახე ჩუმად და მოდროდ რომ ვერ გაიგონ ვერავინ და ვერც ერთმა რადგან შური ატყვია გახუნებულ გრძნობათა ჭილობს მდგავარ გაშლილი წინაგულის მარჯვენა კართან და მთელი ძალით მის სარქლებში შევარდნას ცდილობ მე შენი სუნთქვა შემიყვარდა ჰაერზე ძლიერ შენს თვალებს ფრენა ვაგრძნობინ ეზეცაზე მაღლა და თუ ვიქნები მეოდესმე შენს გვერდით ხნიერ ვერ მომერევა შენი კოცნით ოხურა და დაღლა დრო ბოლოს ყველა სისუსტეებს ერთად მომკითხავს მსგავსად თითები ატკიებულ სულზე შემახი უშენოდ უგავარ გაფიცრებულ ბოლო მოხიკანს და ალბათ მკვდარი ვიქნებოდი რომ არ მენახე მე იქ თვალები შემიყვარდა ღამეზე უფრო შენს თმას ფერება შეუყვარდა ნიავზე მეტად მე ჩემს სხეულში შეგინახე თბილად და მკვდროდ შენ კი ძარღვებში სისხლისათვის სავარგზას კეტავ